ბათუმის მეექვსე საჯარო სკოლაში ინკლუზიური ბავშვების ნახატების და ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა გაიმართა. პროექტი ერთი წლის წინ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს დაფინანსებით შედგა და ბავშვებისთვის სახელოსნო მოეწყო. სკოლაში 40-მდე ინკლუზიური ბავშვი სწავლობს და ყველა მათგანი შემოქმედებით საქმიანობაშია ჩართული. თან ეტყვი ვადრე მასწავლებელს. ძალიან დიდი ხალისით მუშაობდნენ. ეს პროექტი დააფინანსა ამერიკის საელჩომ. ერთი წელი დაფინანსებდნენ. ეხლა ჩვენ აი ამ გამოფენა გაყიდვით, გვინდა შევიძინოთ მასალები, რომელიც უკვე მიგვაკლდა. იმედია, რომ გამოგვეხმაურება ამავე დროს სპონსორები, რომლებიც დაგვეხმარებიან, რომ ეს ერთი წლის სამუშაო არ დაიკარგოს. მოვიკეთე ერთი წლის წინათ პროექტი, ამერიკის საელჩომ დაგვაფინანსა სახელოსნოს მოწყობისა და ინკლუზიური ბავშვების შემოქმედებითი პოტენციალის განვითარების მიზნით. მოგვეწყო ეს გამოფენა და ფართო მასებისათვის გაგვეცნო ჩვენი მუშაობაც და ამავე დროს იქნებ დამხმარე ძალად სადმე ვნახო და ვინმემ დაგვეხმაროს. ჯერჯერობით მაქვს სამი ნახატი, ახლა აქ არის სამი ნახატი და ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა ეს ესეთი გამოფენები საქველმოქმედო, რომ დავეხმაროთ სხვა ადამიანებს, რომ განვითარდნენ უფრო და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ყველა თითოეულ მასწავლებელს ამ ხელმოქმედებისთვის, ამ დახმარებისთვის, სადაც ჩვენ გვიწევენ და ძალიან დიდი მადლობა ყველას.